გაჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ დაპირებულ სიუჟეტს ფარულ აუდიო ჩანაწერთან დაკავშირებით, რომელიც დღეს ტელეკომპანია კავკასიას მიაწოდეს. Скандалური аудио ჩანაწერი სკოლის დირექტორსა და განათლების სამინისტროს მაღალ ჩინოსნებს შორის. ჩანაწერში, რომელიც დღეს დილის მოგვაწოდეს, რამდენიმე მამაკაცის ხმა კარგად ისმის, რომელთა შორის, როგორც თავად ჩანაწერში ამბობენ, ერთ-ერთი მე-14 სკოლის დირექტორია, მეორე განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს გენერალური ინსპექციის ხელმძღვანელი, მესამე კი მე-14 სკოლის დირექტორთან დაახლოებული პირი და განათლების სამინისტროს თანამშრომელი ტატო შავშიშვილი. აუდიო ჩანაწერზე დაყრდნობით მოქმედება დიმიტრი შაშკინის უწყებაში გუშინ დილის საათებში მოხდა. Кен инспекции ხელმძღვანელთან დაბარებული მე-14 სკოლის დირექტორის ვიად მიმინაშვილი ჯერ ტატო შავშიშვილს ესაუბრება. შავშიშვილი მას არწმუნებს, რომ საკუთარი თავის და ოჯახის უსაფრთხოების გამო დათანხმდეს და დატოვოს მე-14 სკოლის დირექტორის თანამდებობა. ატები წელს ვაფშე არ მოვიდოდი. მე რომ დავიძახე, ამიტომ მოვედი. იცი, სწორედ არ მოვიდოდი წელები შენია. ტიფელი იაპარაკებს. ძალიან დიდი გაგონადგურება ხოლმე. Университетом докавшилебит, ад лапаратуре შეიძლება ამერიკა. Дима лапарит ხოდა, Дима, და კომანდებოდა. ამის მე ეტიტუდი გაქვს. იმას მე ლაპარაკული ხო, Дима, მე სიმაზე რო, ანუ რა იმედო გააკეთებ რა. ხოლმე როგორ მიიქნება ეს სიტუაცია, რომ დირექტორი მიპირისპირდება თავის სათანა უნდა რა. ეჩოდებაში Дима, შენი ცოლი ეფიცერ ყველაზე მეტად და მეტად შეიძლება შენი ცოლი. ანა მე მომიჯერე რა რაღაცა დავიგე რომ რაღაცა მინუსაც უპირებენ მოხსნას. ხოდა მაგაზე უბნები რომ ხოდა ეს უკვე დევნა დატო რა და ვერ გავიგე უნდა გადავიხვე რომ მაშინ საქართველოს ან უნდა ვებრძოლოდა მაშინ ქურდების საშუალებით მე ვებრძვიდა სამართლებრივი გზებით ერთი რას მერჩიან და რას მემართლებიან გავარკვევ რა დავადგე. ეს ხელსასწავლი თავი დაიცავით მეთქიდა მე თავზე გადამაჯ რომ მაგის დედავადგე. Корамე რომელს უთხრა მე ხო თავი დაიცავით მე თანამდებობიდან მშვიდად წასვლის მოთხოვნის საპასუხო ჩანაწერში ისმის, როგორ ეწინა ამდეგება მას სკოლის დირექტორი, რომელსაც ვერა უხსნეს რატომ უნდა წავიდეს მე-14 სკოლიდან. ჩანაწერის მიხედვით მოგვიანებით ტატო შავშიშვილს ზვიად მიმინაშვილი მესამე სართულზე ვინმე ირაკლისთან მიჰყავს. რამდენიმე წუთში მამაკაცი, რომელსაც ირაკლის ეძახიან, თავად ამბობს, რომ ის თვითონ არის გენინსპექცია. ის ასევე აცხადებს, რომ სკოლის დირექტორს მინისტრის სახელით ესაუბრება და დიმიტრი შაშკინი ყველაფრის საქმის კურსშია. ზვიად მიმინაშვილი მას არწმუნებს, რომ სკოლის სამეურვეო საბჭო, პედაგოგები, მოსწავლეები და მათი მშობლები სკოლიდან მის წასვლას ეწინააღმდეგებიან. სახელობო განათლება და აკეთება 5000 ლარი ჯიბეთან რა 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 მე ჩიჩენია აუ ქალები არიან ტირიან და რაღაც მოთხვა მენდა რაღაცა გეძო მიცალებული ვარ თუ რა არის ვერ გავიგე რა სამართლებრივია ეგრეა ორი ვარიანტი სამართლებრივი ან ერთი სამართლებრივი უნდა გადაგეთ თქვენ კაცები სამართლებრივი ვისმოთ გამო სამართლებრივი
სამუშაო გაუკვა მანიშა ძალიან ძლიერი ძული რა არის ხო შეიძლება აი ეს გაუკვა ხო რომ გაუკვა არა სკანდალია მის შენს განშენო სკანდალია სამუშაო გაუკვა ხო რა გინდა სკანდალი შორი დაი გასაცილებო სამუშაო აპარატო რო არ რომ მე ჩვენ ფიქნებით და ყველა ვიქნებით რაღაცა ესა განათლების სამინისტროს ვებგვერდზე მითითებულია, რომ სამინისტროს გენინსპექციის ხელმძღვანელი ირაკლი ანდრიაშვილია, მისი მოადგილე კი ირაკლი კოდუა. აუდიო ჩანაწერი 52 წუთიანია და ამ დროის განმავლობაში ზვიად მიმინოშვილს არწმუნებენ, რომ მისთვის უმჯობესია სამსახურიდან წავიდეს, თუმცა მას იქვე სთავაზობენ ალტერნატიულ სამსახურს ან უნივერსიტეტში და ან სხვა ნებისმიერ სკოლაში დირექტორის პოსტზე. სკოლის დირექტორი საერთოდ არ მინდა სახელმწიფო სამსახურში არასდროს ყოფნა. მარტო მარტო სტალინის ძეგლის მოხსნა არ თქვა მაგ პრობლემას.